ეს მარგალიტები, აი ნამდვილად მარგალიტები იკარგება რაიონებში, სოფლებში და ამ ყველაფერს ესეთი ყურადღება ჭირდება. მერე იმ ადამიანებს ჭირდებათ განცდა, რომ ჩვენ მათ ვეძებთ, გვჭირდება და საჭიროა, იმიტომ რომ ესე გაქრება ტრადიცია, გაქრება რიტუალი, გაქრება ყველა ის რაღაცა მნიშვნელოვანი სიმღერა, რომელსაც ესე თაობიდან თაობამდე ვინარჩუნებდით და ჩვენ არ გვაქვს უფლება, რომ ეს არ გავაგრძელოთ. ამიტომ ჩემთვის ეს ფილარმონიაში პირველი კონცერტის წაყვანა ისეთი დიდი სიამოვნების მომგვრელი იყო, არაჩვეულებრივი ხალხი, აი სისუფთავე შემოყვათ, აი იმ ჯანსაღ ჰაერში და ჯანსაღ გარემოში მცხოვრებ ამ გნებავთ სვანეთიდან თუ ჭიათურიდან თუ რაჭიდან თუ სხვადასხვა მხრიდან ჩამოსულ ადამიანებს, რომ მათ თავიანთი სისუფთავე შემოყვათ იმ ტრადიციების, იმ სიმღერების, იმ პოეზიის, რომელიც ზოგი ხალხურია, ზოგი დღეს იქმნება, მაგრამ განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი და ღირებულია და ამ ყველაფერს რო დედაქალაქში ესე ერთად მოეყრება თავი, გამოფენა იქნება თუ ხელნაკეთი იქნება თუ ის ქართული რეწვა იქნება თუ ფარდაგი იქნება თუ ეს სიმღერები და ზოგადად ყველა თაობის წარმოჩენა. მე ესეც ძალიან მომწონს, რომ ღრმად მოხუცებულებიც გამოდიან და ძალიან ახალგაზრდებიც, იმიტომ რომ ყველა თაობას აქვს თავის სათქმელი და აი ამ დღეს ეს ყველაფერი რომ მოიყრის სცენაზე, მგონია რომ ნამდვილი ისეთი ჩვენი წინაპრების პატივისმიგების დღესასწაული იქნება.